პირველ რიგში ეს მაინტერესებს. ბატონო, ამ მომენტისათვის დაახლოებით 15-20 წუთის უკან ხანძარი ლოკალიზებული იყო. ამ ძირითადი კერა ლოკალიზებული. ძირითადი კერა ლოკალიზებულია და ხანძრის გავრცელების საშიშრება აღარ არსებობს. აი ახლა გავრცელდა ეგეთი ინფორმაცია, წინა სტუმარი ამბობდა რომ თითქოს 9:00 საათის განმავლობაში სახანძრომ ცეცხლი ვერ ჩააქრო. აბსურდია, ჩანაწერი არსებობს 21 საათს და 16 წუთზე შეტყობინება შემოვიდა, 4 წუთში პირველი დანაყოფები იყო ადგილზე. ადგილიდან იყო გადაცემული ორი ნომერი მაღალი გამოძახება და დაახლოებით 5 წუთში უკვე მესამე ნომერი გამოცხადა. ეს ნიშნავს ხანძარზე დაახლოებით 10-15 წუთში მობილიზებული იყო 30-მდე სახანძრო სამაშველო ტექნიკა, ყველა დანიშნული ლებს 100-130 მეხანძრე მაშველი. დაშავებული არავინ არ აქვს, ზარალს და მიზეს მოგვიანებით გეტყვით. რაც შეეხება უშუალოდ მიზეს, რა მოხდა? ვერ გეტყვით ამ ეტაპზე მიზეს ვერ გეტყვით. სავარაუდო მიზეს შეუძლებელია. გასაგებია უშუალოდ კერა სად იყო, სად გაჩნდა პირველად? ჩვენგან პირდაპირ უკანა ნაწილში მარცხენა მხარეს 1/4 შენობის კორიდორებში. და რისი მაღაზია ეს? სად? ყველაფერია შეგნით. საბურავების ამანცეს ფლის აალება შეუძლებელია. გაწევდეთ, მამადეთ, გადა. ეს ტერიტორიაზე შედის.